Joe. Kaç soy biliyor biz? Kamarcı biz ki. Hepir her oldu, çoğu topluyoruz. Pasitte tapma biz, kamarcı biz ki. Çünkü kalyan, kikari yiyiz. Ola per da komka da bakal gadeyi raper hukvar var çoğun. Oku sevdik. Çoğun kilo gavaz edip, sobre bas da. Hayız daha uyuz kari yiyiz çoğun tüyiz. Hız kamarcı bu. Yedi sasem ona, çoğun yedi sasem ona. Yedi dedi, son oldu. Yedi sasem kabul amma bu ya. Amka kanaşı, çoğun yedi pasabam yediz. Erak kalakşı. Biz çoğun samimi istiyordan ამდენ მიმართულე ვიდ გამოჩდით და მაქსიმალურად ვეცადეთ რომ პატევი მიგვეგო შეგავუკეთოთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის ჩვენი პატივცემა გამოგვეხატა ვინც ამში მონაწილეობდა და ამ ადამიანებისთვის მაქსიმალურად დაგვეფასებინა მოფერებოდით მე მინდა დღევანდელი დღე გამარჯვების დღე მოულოცო ჩვენს სამამულო ომის ვეტერანებს უსურო მათ ჯანმრთელობა მხნეობა გამძლეობა მე კეთრი ვიხრი მათ წინაშე მათ თავი დადეს ყველაფერი გაიღეს იმისთვის რომ გადაერჩინათ არა მარტო ჩვენი ქვეყანა არამედ მთელი სოფლიო